გამოდი. გამოდი ბიჭო. არ გესმის შენ, გამოდი მეთქი. აი, უყურე ამას. სახლში მიდიხარ ბიჭო. უხსნი! მოიტან ნარუშნიკები! დაადე დროზე! დროზე! ეხლავე. 18, 20, 22, 24, 26, 28, 30, 32, 34 და მიდის არა? მიდის დამარცხ. აი შენ, კარგი ბასი. შაგამ! მერე ვერ დაუმტვრიე ძვლები. აი ესა მოუვლინი ამას. ბიჭო შენ არ აპირებ სახლში წასვლას. შენ მე ვაფშე თავი დამანებე, გაიგე? მიდი გააგე დროზე. ხო, ეხლავე. ჰა, დავით. მოდი რა დროზე. მოვდივარ აბა რა ვშვები კაცო. აი ესა მოგივლინე შენ. აი ეცა. შედი, ჰე. შენ ვის გაუბედე ბიჭო? შენ ვიზი აწიე ხელი, ჰა, შენ დამპალო. აგ დანგალპო. შენ ისტანები მინახი, ჰა? მაგის ღირსი ვარ მე თქვენგან. მოიცა. ავიდე ერთი უფროსთან, თუ არ გაყურყუტე კიდევ ერთი წელიწადი. რა იყო რა? კარგი რა, თავი დამანებე. რა დათო? როგორ ხართ? ჩვენ რა გვიჭირს? შენ როგორ ხარ ბიჭო? რას გერჩია? ჰა, დავით, ჯიგარი ხარ, ჯიგარი ბიჭო. ჰა, რა ქენი, დავბრახუნე? ნახე რა თქვა მაგ ნაბოზარმა, მე მაგის ღირსი ვარ ოტო. ეხლა აღარ გამომიშვებენ, დამიმატებენ ალბათ. არ გეწყინოს რა. ეგ ნაძორი ჩემი ახლობლის დედას გაიგაჩა. შემოახია ყველაფერი თუ. ის ჩემი ახლობელი რუსეთში გააგანეს. გაძლიერებული რეჟიმის კოლონიაში. მე აქედან სხვანაირად ვერ გამოვიდოდი. არ გეწყინოს რა. შენ მე სულ ფეხებზე კიდივარ, ხო იცი? მაგას ნუ მეტყვი და რაც გინდა ის მითხარი. რას აკეთებ მათ? გამოდი აქეთ. ო, რა გაყვირებს? ჰა, მზადა ხართ? მოე, მოდიო, გააღე. მოდი, მოდი კაცო, გააღე რა დროზე. აბა, გამოუშვი. მიდი. რა მოუშვებო, აბა, რა ჩემპერატურა წინ არის ესე? შეიძლება ბატონო. მობრძანე. გაიწი. აბა ჰე, გამომსედრით. მუსოლინი შე ბოსო. რა შე ბიჭო მოიტანს სათვალე. ბოსელი არ შეხედე. რა იყო? რა საგავს ეხლა ამათ საქმე რა არის? მაიტა სათვალე. როგორ იქნება ეს? ატრაკეს რა. რა ვიცი აბა. ხე წამპალე ეგ. აბა წავედით. გაიცანი ეს ჩვენი ძმაა. სასიამოვნოა. წავედით. წავედით აბა ბედნიერად. ბედნიერად. ზბოგამ დავით, შენ იცი. მადლობელი ვარ. მშვიდობით. გაგაცილებ. დიდი მადლობა, ნუ შეწუხდებით. რა შეწუხებაა, როგორ გეკადრება? რას ამბობ? ეს ის არ არის ინსტიტუტის დირექტორი რომა, ფიზიკის ინსტიტუტის პროფესორი. ხო. ესენი მაგისი შვილები იყვნენ? ხო რა. ეგენის დაჭერილები იყვნენ? ხო, ეხლა განთავისუფლდნენ. ვა. ხედავ შენ. აი ეს კიდე ჩემი ახალი აღმზრდელია, შენ არ იცნობ. მაკარენკო ვინა? რაო? რა რაო? როგორ არის ამის საქმე? რა ვიცი აბა, მე ვიმკითხავს, ზევით ავიდნენ უფროსთან. აუ! ეს თუ აქ დარჩა კიდევ, ნაღდად შემომაკვდება, ხო ვიცი არა? ეგ დასწრებაზეა თუ ძალიან გულით გინდა. დათო. გამარჯობათ. შენ მაგის მამა ხარ არა? დიახ. აი შენი ნახვა მინდოდა სწორედ. გისმენთ ბატონო. ასეთი დამპალი და ხელიდან წასული შვილი რამ გაგაზრდებინა? რა არის იცით? დამპალი თვითონა ხარ. დათო. მე ყოველთვის მიკვირს როცა მაგაზე ცუდს მეუბნებიან, მე ისეც ვერაფერს ვერ ვამჩნევ. რა? ვერ ამჩნევ? ე, თავი დაგვანებე რა შენ ნაბიჭვარ. ეი, შენ ჩემი წერა ხარ იცოდე. ჰა? დათო, რა შვები შვილო? ბოდიშს გიხდით ბატონო. ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით ბატონო. ბოდიშს გიხდით. ვერ ამჩნევ არა შენ დამპალ. შენ მოკვდები. არა? თანაც ძალიან მალე. რატომ კადრულობთ ბატონო? ოთხი თვეა რაც აქა ვარ. ამ ოთხი თვის მანძილზე ხო სისხლი გამიშრე. ე, მაგარი ხარ არა? შენ სისხლს დავლებ შეახვარო. შენ ვიზი აწიე ხელი შენი დედა მოწყ. აა, არაფერი შეგეშალებს ბატონო, დაწყნარდით. ეს მამა რა შენი? მოდი! ხელი შეპიტარასო! ხელი გამიშვით. გამიშვით ხელი ბატონო. აქეთ მიყურე. რას კადრულობთ თუ იცით? ხელი გაუშვი! გაუშვი ხელი შედამპალო! ეს რა არის? რა არის ეს? ჩვენი სახეა ბატონო. ჩემი სახეა. ჩემი სახეა. მოხდა ვიცოდე! მოხდა შენი დედა მოხდა! ეხლა მიყურე. თქვენი სისხლი და ჯირაკი ბატონო, თქვენი კარგი ისეთ ვერაფერს ვერ აღჭდება რა. სუხში არა კაცო. შე რა ბიჭო არ შენ. მოდით კაცო დახვდეთ რა ამბავი რა შვები კაცო. მორჩი მეთქი. მორჩი. აგიჯნი? ფუ შენი. რა მოგივიდა ბიჭო? დათო მამა. ეხ, მე მაგენმა ბოდიში ხომ მომიხადეს ბიჭო. კოლონიის უფროსმა იმ შენ აღმზრდელსაც მოახტევინა ბოდიში. მოხდა რა იზამ? ისე, რომ არ გეგემწარებინა, არ მოგექცევა და ასე. იმ კოლონიის უფროსმა ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა რომ იცოდე. ძალიან კარგი. აბა რა შენს დაიჯერია რა ყველაფერი რაც გელაპარაკა მაგ დამპალმა. რატომ დამპალმა? შეწუხდა კაცი. სასაცილო რომ ხვდები, ვერ ხვდე ბიტო. კი, მაგრამ რატომ? რატომ ხვდები სასაცილო? შენ გონია მართლა შეწუხდა და გულთან მიიტანა რაც მოხდა? რა? არ შეიძლება ასე იყოს? მაგის დაწესებულებაში გაგლახეს. დაწვა ეგ კოლონია ცეცხლმა. მაინც ექიმი ხარ. რო იჩივლო რაში აწყობთ. მეც მაგიტომ გამომიშვეს. თორე არ გამომიშვებდნენ. ხო შვილო, მაგრამ ასეა თუ ისე, ხო მაინც გამოგიშვეს არა? მერე ვის? ვის რა ფეხებათ უნდა ეგეთი გამოშვება? გამომიშვეს არა?